მოგესალმებით მეგობრებო, მე ვალერი და გიბრუნდებით მორიგ ვიდეოში. დღეს შევთამაშით სტეა ბრეინროტის სუპერ დუპერ შმუპერ კუპერ განახლებას. ბაზა მეხსიერება ძალიან მალე შეგიძლია კილი დაწერო ქალბატონი მელოდი. მოდი ცოტა ხმას ჩავწიოთ. ძაღლებიც რა ცუდ დროს დაყეფებენ. რანაირად რას მპარავენ? კავალო ვირტუოზო. ან ესე დავუფატკვლი მეგობრებო და კავალო ბიჭ, აი აი ესე შემოდის მეგობრებო ადამიანი და ახტება ესე ყველაზე ძვირ ჟიანს. და მეგობრებო დღეს გვექნება რაღაცნაირი ვიდეო განახლებაზე შევყრით აი ამ ყველა ბრეინროტებს ვინც მყავს. ამის მეტი მე არავინ არ მყავს, მაგრამ ლაიქ გამომწერებისთვის მე ყველაფერს გავაკეთებ. ესე იგი შევიტანოთ ფიუზიში შევიტანოთ. ესე მეგობრებო შევიტანოთ ფიუზიში. ეხა ეს ავიღოთ. ერთი ლეჯენდარი შევაგდოთ, რომ აუ, კაროჩე რა. და მეგობრებო თქვენ არ დაგავიწყდეთ მანამდე ეს ვიდეო დაალაიქოთ, გამოიწეროთ ჩემი არხი და გააქტიუროთ ზარის ღილაკი, რომ არ გაბატოვოთ ესეთი სუპერ ვიდეოები. აუ, ამან ხომ წესიერად დასვლა არ მაცადა. კაროჩე, აუ, მთავარი ეს კავალავი. კაროჩე. ამას მე ვიცი რასაც ვუზამ ეხლა. აი ესე იყოს. მეგობრებო, ერთი წუთით შემოვედი მეგობრებო ისევ თამაშში. გავედი თამაშიდან, იმიტომ რომ ნერვები აღარ მქონდა მაგდენი. ცუდი ადგილი კი მომიწია. მეთქი ისევ დამიბრუნ. მეგობრებო, თუ შეგხვდებათ გოლდი ბომბარდირო კროკოდილო და ჩვეულებრივი კროკოდილო, ყოველწვილი ბომბარდირო გოლდიც იყიდეთ, იმიტომ რომ ჩვეულებრივი ბომბარდირო იყიდეს რაღაც 17,000 რაღაცას და ეს გოლდის იყიდეს 21,000-ს. ოქროში ხო ხით დავანთ, ხანდახან ამხელა განსხვავებაა, მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენ მაინც ფიუზში უნდა შევყაროთ. ეხა ფულსისთვის უნდა შევაგროვო ფული. მე ნახოთ აბა პროცენტებს გადავხედოთ. ყველაზე მეტ, ეს ავოკადინი არ დავაგდო ოღონდ. და ამ ერთ ლეჯენდარს შევაგდებ. პიპი პოტამო შევაგდოთ. ესე შევაგდოთ, გადავხედოთ პროცენტებს. ხო, არა, ესეც არ გვაწყობს ეხლა ერთი მითიკით შევაგდოთ ჯობია. ერთი ეპიკით შევუგდოთ. ან ჯობია ეხა ეპიკი შევაგდოთ. სამი გვაქვს უკვე და მეოთხე ეს იყოს ეს. ტი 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 ლავაკა სატურნიტა 30 მილიონი არა 70 მილიონიანი. აბა არა რა. ჯობია ტი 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 სահური გავ ეს ვიდეო უჭველი არ უნდა გამოტოვოთ მეგობრებო. ეს ვიდეო. აუ. აუ ეს ტელეპორტები არ მიყვარს. გამოვიყვანოთ ეს ტი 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 სახური და შევაგდოთ ეს ჩვენი ბომბარდილო კროკოდილო. ტიპს ვინები ყავს იმენა მე ეს მეგონი განახლებაზე იყო დასწრებული მეგობრებო. ახ ტელეპორტს არ ვაკეთებ და ნერვები მეშლება. აჰა, შევხედოთ ახლა. ეს ერთი ლეჯენდარი რამდენ რამეს ყვიტავს, კარგით. ბალერინა კაპუჩინა ვახიო. <gasps> არა, ესეც არ მომწონს. ვაიმე, ბაზა. გადავრჩი. ერთი ამას აბა ერთი ვინები ყავთ ჩემ ლამაზ ბიჭს. ობარტას ვერ ვაყოლოს სეკრეტი აი ეგრე პირველი რომ შეხვდება იმას ავიღებ. მაღლაზე ვინმე. მოდი ეგრევე მე გავაქვავებ. ჰოპ! არა სხვა გავაქვავე. ამან სხვა გზა არ დამიტოვა, ხო? სანამ გავუჩინდი გამაქვავეს და. აი ეს 25. ტრაქტორიტო. აუ ეგრევე რომ წვიტო. რა ავიღოთ? ბრეინროტ გოლდიც არ მინდა. აი ეს კაია. ჯობ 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 საჰურ. ამას დავიმახსოვრებ ახლა. ეხლა ბაზარს შევუხედოთ. ფიუზი გვექნება მეგობრებო, ფიუზიც გავხსნით შემდეგ ვიდეოში. აუ, ეხ ამას დაერხა. აუ, ეხ ამას დაერხა იმენ. აუ, ჩემ ბაზას ეხა რაუ? ბეწვზე გავრჩით მეგობრებო. ო, ჯიტა ძმაო. ეხა მე ვინმე აღარ მყავს? ეს ვინ ყავს ამას? აა მეგობრებო. ტი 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 ფუ ტე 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 საჰური ვისაც ყავთ მეგობრებო, გაგიცავლით ნებისმიერ ჩემ ბრაინროტში. აუ მე მგონი ჯობია ის ლეჯენდარია მოვიღოთ ხალხნო. მოდი ჯობია ეს ლეჯენდარი ესა აუ დამაგვიანდა უკვე. ჰა მოდი ეს ბალერინა. მოცეკვავე კაცი ვარ, ხო ვაძეხართ. ლაქი ბლოკ! ჩემი ბაზა. აუ ეხა მეგობრებო, ამის გამო დაიწყება ერთი დიდი ომი. ჩემზე მეტი ფული აქვს, ეხა დავიჯერო? ო, ამას იმდენი ვინმე ყავდა, კიდევ ლაქი ბლოკი უნდა. არა, აიღო მაინც. მაგრამ ჩემგან ისედაც ვინმეს ვერ აიღებს. ჩვენი ბალერინა კაპუჩინა გავყიდოთ. აუ, მეთქი ძალიან დაცხება ეხლა არა. აუ, ვაფშე მეგობრებო, დღეს ბრეინროტს კი არ მოვიპარავთ, პირიქით გვაჩუქებენ. ეხლა თუ სწორად დავწერ. ესე გავამზადოთ და მივიდეთ. ბალერინა ლოლოლო. ბალერინას გოდი. ჰა დაიწერა. ლირი ლარი რატო ყავს? აუ, კაროჩი, ამ პიპი პოტამო რა. კარგით, რას ვიზამთ? მეგობრებო, ეხა აი თხოვთ ტეტ სახური ვისაც ყავთ მომეცით, ძალიან მჭირდება რებირთისთვის და ამ ტიტიტი სახური გაგიცვლით აი ამაში. აი ტიტიტი სახურს გაგიცვლით აი ანუ ტეტ სახურს გაგიცვლით ტიტიტი სახურში. ანუ ვაფშე ესე იგი ტიტიტი სახური მყავს, ტეტ სახურის მეყოლება, ტატატა სახურის მეყოლება, თუმ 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 სახურის მეყოლება. აი ცოტა ეხა მოვასწრებ? 10 წამში კი მოვასწრებ. მოდი აქ. ნახე როცა მჭირდება. წამი წამზე. მე ისედაც ვინმე მოსაპარი არ მყავს. ოხ! ამას გორილო რამდენი ყავს? ერთიც არ ემეტება. მეგობრებო, ჩვენც აი ერთიც რო არ გაემეტება. ერთი ეს რებირთს გააკეთებს და მერე ვნახოთ ხალხნო. აი ერთი ლერული თუ ვიღაცა არ ემეტება, ანუ? ბიჭო, ერთიც არ გემეტება, კაი რა, ერთიც არ გემეტება. ვაფშე ამას მე ესე დაუფუტკრავ. მიდი, მიდი, გადი თამაშიდან, გადი თამაშიდან. მიდი, გადი თამაშიდან გავიდეს. 17 წამი უნდა გავქაჩო არა. მოდი ჯობია უფრო გავაქვავოთ. ესე დავფუტკროთ. 5 წამი, 5 წამი, გთხოვ, 5 წამი, არა შენი. ვაიმე, ვიპარავ, ლერუ, ლერუ. გეხუწები, გეხუწები. ვაიმე, გთხოვ. არა, რა ცოტა დამაკლდა. არა, ვიმახსოვრებ მაგის სახელს. ეს ვინ არის? არ მჭირდება ეს. აი, გაბედეთ და ეხლა ჩემ ბაზასთან მოდით. მეგობრებო, აი, ამას ვერ ვენდობი, ესე დავაყენოთ, მოდი. ერთი ლერუ როგორ არ ემეტება, ძალიან მიკოვირს. მართლაც რო გასაკვირია, ერთი ლერუ რო არ ემეტება. ერთი ვინ უნდა მომპაროს, ძალიან მაინტერესებს. ეხლა მოდი ავარჩიოთ ამას, ესე იგი ამ ნუბს სჭირდება რებისთვის ჩემი გაქვავება. აი, გამაქვავე. ეს ვინ გამოდის? გოლდ თუნგ სահური. მოდი, კლეთ მეგობრებო. დღევანდელი ვიდეოში ვერაფერი ვერ მოვიპარეთ. რა თქმა უნდა, ესე ვიდეოს არ დავასრულებთ. ერთი ლერუ როგორ არ ემეტება? აი ვთქვი რომ ა გადი რა, აუ რა აუ მეგობრებო, აუ მეგობრებო, შემდეგ ეპიზოდში უეჭველი მოვპარავ ამ ლერუს. ახ რა რამდენი ყავს თან? აუ ეხა მე მაგისთვის ომი გამაკლია ბომბარდილოსთვის. მოკლედ მეგობრებო, ეს ვიდეო დასასრულს მიუახლოვდა. იმედია მოგეწონებათ ვიდეო და ლაიქებთ, გამოიწერთ არხს და ხო ვთქვი. აი მეგობრებო, ხო აი მაინც მოვიპარეთ. იმედია მოგეწონებათ ვიდეო და ლაიქებთ, გამოიწერთ არხს და მე კიდე გემშვიდობებით ნახვამდის.